მხოლოდ თავისუფალი არჩევნები უარი რუსულ სპეცოპერაციას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან პარლამენტამდე საპროტესტო მსვლელობა გაიმართა. აქციის მონაწილეებმა ბოიკოტი გამოუცხადეს 4 ოქტომბრის ადგილობრივ არჩევნებს და კიდევ ერთხელ დააყენეს მთავარი მოთხოვნები: ახალი საპარლამენტო არჩევნები და აქციებზე დაკავებულების გათავისუფლება. არასდროს დათანხმდეთ ოკუპაციას, ასე უპასუხა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა უკრაინელი ჟურნალისტის დმიტრი გორდონის კითხვას, რას ურჩევდა უკრაინას და უკრაინელებს, როგორც ყარაბაღის ომში გამარჯვებული ქვეყნის ლიდერი. არასდროს დათანხმდეთ ოკუპაციას, ეს არის მთავარი რჩევა. ეს არის ის, რასაც ჩვენ ვაკეთებდით, როგორც ჩვენ ვხედავდით ამ პროცესს, აღნიშნა ალიევმა. თუ ირანი ბირთვულ ობიექტებს აღადგენს, ამერიკის შეერთებული შტატები მათ ისევ გაანადგურებს, წერს სოციალურ ქსელში დონალდ ტრამპი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის თქმით, ირანს ბირთვული პროგრამის აღსადგენად წლები დასჭირდება. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ირანის 3 უმსხვილესი ბირთვული ობიექტი, ფორდო, ნათანზი და ისპაჰანი ივნისის ბოლოს ერთ ღამეში საჰაერო იერიშებით გაანადგურა. მოლდოვას ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პრორუსულ პოლიტიკურ ძალას გამარჯვება მომავალ არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება არ მისცა. პარტიის ლიდერი რუსეთში მცხოვრები ოლიგარქი ილან შორია. მას მოლდოვაში 15 წლიანი პატიმრობა დაუსწრებლად აქვს მისჯილი.